განხორციელებელი პროექტები აუთვისებელი ბიუჯეტის ფონზე. Მერია ბათუმისა და ბათუმელებისთვის არსებულ საჭიროებებზე თანხების სწორად განსაზღვრას ვერ ახერხებს. Თვითმართველობას აუთვისებელი თანხა ტრადიციულად ამ წლის ბოლოსაც რჩება. Წინასწარი პროგნოზით მერია მთლიანი ბიუჯეტის 50%-საც ვერ ითვისებს. Ქალაქში კი არაერთი განხორციელებელი თუ დაუსრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტია. Martveli gundis oponentebi uakhloes sakrebulos xtomaze tsoave gamosulistvis emzadebian. Gamarjoba, tkven uqurebt pozitsias Sulkhan Meskhidzestan ertat regionis mtavar arxse. Dghis mtavar temaze chems kitkhvebze sapasukhot ameterši Batumis sakrebulos opozitsioneri tsevrebi iknebian. Mogesalmebit Batonepo Akaki Guianidze Revas Kharatsi. Madlopa, imisus rom coetuet da, mopasuxeb chems shekitkhvas. Shekitkhvebs, kho, tslis bolos sruldeba da chven vkhedavt rom traditsionalt saubrobt autvisebel byudzhetze, romelsats Batumis meria vera da ver kharjavs tslidan tslamde. Am shemtkhovashi chven uqe gvaqs informatsia 10 tvis shesulebis angarishtan dakavshirebit da vnakhet rom titkmis 50%, 60%-ამდე თანხა ისე არის აუთვისებელი. Მოდი ზოგადი კითხვით დავიწყოთ, რატომ ვერ აითვისა თქვენი აზრით ბატონ რეზო ბათუმის მერიამ ბიუჯეტის თანხა, რომელიც კვერეს მზა და შესაძლებელი იყო, ნუ ამით არაერთი პროექტი. მოგესალმებით. თქვენ იცით, რომ პირველი და მნიშვნელოვანი რა არის? ეს არის დოკუმენტი, რომლითაც უნდა ეხმაყოფილება ბათუმის მერიას 2022 წლის განმავლობაში და აი ამ დოკუმენტი თქვენ იცით როგორ მიიღეს, რა ფორსირებულად მიიღეს, როგორ უპასუხისგებლოდ მოიქცა მაშინდელი საკრებულოს სამწუხარო წევრები და მივიღეთ დოკუმენტი, რომელიც აბსოლუტურად ვერ ასახავდა ბათუმელების ინტერესებს და საერთოდ არ არის ამ ქალაქზე მორგებული. Საქართველოში ვერ დამისახელებ ვერცეთ ქალაქზე კი არ მაქვს დაბას, რომელიც ამ ბიუჯეტს აი ეს ბიუჯეტი მოერგებოდა. იმდენად უსუსური იყო, ამავდროულად ეს ბიუჯეტი არის კორუფციული, გეტყვით, ეს ბიუჯეტი არის კორუფციული, იმიტომ რომ აი ეს ბიუჯეტი მიიღო ერთმა ორმა ადამიანმა კაბინეტში და ეს ბიუჯეტის განხილვა არ მომხდარა ნორმალურად, ამ ბიუჯეტის მორგება არ მომხდარა იმ საჭიროებებზე, პირველ რიგში რა საჭიროებებიც ჩვენს ქალაქში არსებობს და რა საჭიროებებიც არის. ასევე ძალიან კარგად გამოჩნდა უკვე დღეს რეალურად, რომ ეს ამ ბიუჯეტის დაგეგმა და შედგენა მოხდა არასწორად. Და რაში გამოიხადება ეს ყველაფერი? განსაკუთრებით არა მარტო ინფრასტრუქტურულ ნაწილში, არამედ თითქმის არ არსებობს სფერო, სადაც პრობლემა არ იყოს და სადაც ბიუჯეტის შეუსრულებლობა უფრო დიდი უპასუხისგებლობა და უფრო დიდი მავნებლობა ვიდრე სხვა დანაშაულებები, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც მერია და მაღაჩინოსები სჩადიან დღეს. Ჩვენ გვაქვს კონკრეტული თემატიკა, მაგალითად ყველაზე დიდი წილი ამ ბიუჯეტის მოდის ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში და ჩვენ ხშირად როცა ვსაუბრობთ, არის სოციალური მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ბიუჯეტი, მაგრამ ყველაზე დიდი წილი მოდის ინფრასტრუქტურული მიმართულებით. ერთადერთი, რასაც ძალიან კარგად მერი ახერხებს და ითვისებს, ეს არის მაგალითად არა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის მიმართულება და ჯანდაცვის მიმართულებაში არის კონკრეტული საკითხები, რომელიც მართლაც საჭიროებებისამებ შეიძლება გავხარჯოთ, მაგრამ იქაც სოციალური სახლების კუთხით არის ძალიან ბევრი კითხვი ნიშნები და ამაზე გვექნება წლის ბოლოს შემაჯამებელი თემა, მაგრამ ერთადერთი, რასაც ყველაზე კარგად ითვისებენ, ეს არის შრომის ანაზღაურების მუხლი და აი ამ დოკუმენტში ჯერ ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ დოკუმენტში კარგად ჩანს, რომ შრომის ანაზღაურების 74%-ით აქვს წინ ერთი თვე არის დარჩენილი და ამასაც აითვისებენ და 100%-იანი შესრულება იქნება მოსახლეობამ რომ გაიგოთ ხელფასების აღება შეექნება 100%. გრანტების გახარჯვაც კი ეს 20%-იანი შესრულება აქვს. კი, მაგრამ ჩვენ რომ მოსახლეობას აუხსნათ დეტალურად რო ჩავყვეთ ამ საკითხებს, ეს არასრულყოფილი დოკუმენტია. ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც მერის
tundat ce mi droiș meri sam sahulebi mușaude. Asta e tot. La documente iară unarisi. Dar spune bulivaro, ce covan va dați era es, purceli. Pare, e profesional. E oficial document. E profesional. Adamian a bilo, mlebic, lebic, camalo, baș, mușaude, batumis meri, ce mi zgaus document, ar șec mi de. Da, infrastructura și nața zem, mogut să mă albat sau. Au ținut proiecte pe visă, proiecte, da, ai înțeles că ce e corupțiul biuget? Tia corupțiul biuget, iar dacă noi n-am izvor amra al magaliti, cu concretul i magaliti biuget. Câte le-am înțeles că am găsit nebitui sau vreți? Pentru că când cuvine problema să răsihe, dar pentru că rezum tu cuaram, u cu bade gasul, iar sunt cu atât să crebulos, u caușirep smetzi, la drum biuget este dacă gmarda copilii să crebulos, cei urbis mier. Romelii care au halchis acelor bebze morcăpuli. Cu un problemă s-a răsichit avut. Iisus l-a mucat cu acest tâmpcari ședeg. Iată tu ișem deg. Samut procedam de tâmpcari sau tu isebeli. Mogă să ne vedem, vei să ne vedem elema curebă. Spirul de ce mi-a dat gîtra tron problemă are sistemuri. Da, cu un cine s-a arătat de activ. Da, cu un smocal a câștigat sus nici tron. Martul lobi sistemuri harvaze. Bisa bolă jams armășos. Olai un problemă s-a răsichit. Și am dat cum și ai să creva cu un scătil dreobase. Ეს არის ტოტალური არაპროფესიონალიზმი ძირითადად და ყველაზე მეტად ეს არის იმ ადამიანებს იგნორირება, ვისაც შეუძლიათ სწორი რჩევა მისცეს მერიას და ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანები. Ადგილობრივი მართვის კოდექსში შემთხვევით არ არის ის ჩანაწერი გაჩენილი, რომ მოქალაქეთა ჩართულობა ადგილობრივი მნიშვნელობის საქმეთა გადაწყვეტაში არის უმნიშვნელოვანესი. Და ამას ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ, თუმცა სამწუხაროდ ბოლო 6 თვის განმავლობაში აქტიურად ვითხოვ ღიაკარის ხდომა, სადაც ამორჩეველთა მოსმენა ხდება ხოლმე. Როგორც წესი საკრებულო და საკრებულოს ხელმძღვანელობა ამას უარყოფს და არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოქალაქეებს მოусმინოთ საკრებულოში, რაც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. Ალბათ საკრებულოს ექნება ბატონო აკაკი უკაცრავად არგუმენტი ამის საპერწონედ, რომ ბათუმის მერი ყოველკვირეულად ხვდება ადგილობრივებს და მათგან ისმის საჭიროებებს. შესაბამისად ეს არის ბიუჯეტში ასახული. Რა თქმა უნდა, ბათუმის მერი ის ხვდება და სათხდება ეს ჩვენთვის გაუგებარი არის, ეს არ არის საჯარო შეხვედრები, რაც შეეხება ამორჩეულთა მოსმენას, ეს არის საჯარო და პირველში უნდა გვესმოდეს, ოდეს ადგილობრივი მართლობა შეიქმნა ამ ქვეყანაში, ჩვენ მივერთით ევროპულ ქარტიას. ევროპული ქარტია წამყვან როლს მუნიციპალიტეტში აკისრებს საკრებულოს. საკრებულო არის ყოველი ბათუმელის ინტერესების გამომხატველი, იდეაში ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ არის მრავალი პარტია წარმოდგენილი. Მერი არის ერთი, რომელიც არის არჩეული, პირველ ტურში დამარცხებული და მეორე ტურში რამანქანებით გამარჯვებული, არ ვიცი, თუმცა ეს არ ვერ იქნება მთელი ბათუმის წარმომადგენელი შესაბამისად, მათ უნდა მოусმინონ საკრებულოს. მეორე საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, არის ის, რომ შესრულებაში მართლაც გვაქვს კატასტროფა. 9 თვის საპროგნოზო მაჩვენებელთა მიმართებაში 80% არის შესრულება, რაც იმას ნიშნავს, რომ მთლიანი შესრულება უფრო დაბალი პროცენტია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ზოგიერთ შემთხვევაში 50-60%-იც კი. ეს იმას ნიშნავს კონკრეტული პროექტები, რომლებიც დაპირებული იყო ჩვენი მოქალაქეებს, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები უნდა მოეგვარებინა, მაგალითად ბაღების საკითხი. Სამი ახალი ბაღი უნდა აშენებულიყო, აღმოჩნდა დღეს, რომ ამ სამივე კონტრაქტორთან გაუქმებული არის ხელშეკრულება და წელს ეს ბაღები არ იქნება და მომავალში ნახოთ. კი, რა თქმა უნდა, ასეულად ბავშვი ის სამი ბაღიც ვერ შეხვდა, მაგრამ იმ სამ ბაღს ვიცელოდებოდა, ისინიც უკვე კიდევ გადაიწია მათი ბაღში მიღების დრო, იმიტომ რომ რეალურად იმ კონტრაქტორებთან გაუქმდა ხელშეკრულება და საჭირო არის ახალი ტენდერი, ახალი კონტრაქტორის მოძიება, რომ მან ააშენოს ეს. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად ჩვენ უნდა ქონოდა ახალი შემოვლით გზა, ეგრეთ წოდებული გონიოს ხიდიდან მახოს ხიდამდე მონაკვეთი, რომელიც უნდა იყოს დასრულებული, მაგრამ იქაც აღმოჩნდა, რომ რადგან კონტრაქტორი არაკეთილს ინდისერია. ჩვენ უნდა ქონოდა მაგალითად კონკრეტულ ციფრებს გეტყვით, მაგალითად დაგეგმილი იყო წელს 62 ქუჩის რეაბილიტაცია, ავად თუ კარგად შესრულებული არის 20 ქუჩა, ხომ? დანარჩენი ქუჩები არ არის შესრულებული, ეს არის 33% დაგეგმილის. კარგი, ამ სამთვეში მე არ ვიცი, რასასწაული უნდა მოხდეს ახლა წლის ბოლომდე, რომ ეს დანარჩენი ქუჩები შესრულდეს. მაგალითად ჩვენ უნდა ქონოდა 5 კილომეტრი კანალიზაციის ახალი ქსელი, მაგრამ 3 კილომეტრი გვაქვს, 3 და 400. ესეც წლის ბოლომდე არ ვიცი, რამდენ სიზამს მერია, რომ წლის ბოლომდე ეს ყველა პროექტი დაასრულოს. ჩვენ უნდა ქონდეს ახალი სახლები, ავარიული სახლები, რომელიც ასევე არ გვაქვს. და ყველაზე მთავარი არის, ცით ამ შესრულებაშიც ძალიან დიდი წილი თანხის მილიონობით ლარი არის წინასწარ გაცემული, ავანსად გაცემული თანხები, რაც ეწერება ამ შესრულებას, მაგრამ სინამდვილეში შეიძლება ის კონტრაქტორებიც აღმოჩნდნენ საბოლოო ჯამში არაკეთილს ინდისერებს და ის საქმეებს არ შესრულებს, რაც გონიათ ჩვენ. ალბათ ამის ნათელი მაგალითი არის ბაგრატიონის ქუჩა თანხები. კი, რა თქმა უნდა, ბაგრატიონის ქუჩა და შედეგი არის. მაგრამ მე მინდა კარგად ესმოდეს ჩვენს მაყურებელსაც და ყველას, რომ ჩვენ
ჩვენ ჩასაფრებულის პოზიციიდან არ ვსაუბრობთ პირიქით, როდესაც ჩვენ ვესაუბრებოდით, რომ მოდი ერთად დავამტკიცოთ, მოდი ერთად გავაკეთოთ, მოდი შევქმნათ ანტიკორუფციული სამუშაო ჯგუფი საკრებულოში წინასწარმდეგობაზე, ჩვენმა პარტიამ ეს საკითხი დააყენა. ამ ყველაფერზე წინააღმდეგობას ხვდებით, როდესაც ჩვენ ვეუბნებოდით, რომ აღარული სახლების პრობლემა ასე მარტივად ვერ მოგვარდებოდა, აქ მართლაც ყველას ჩართულობა არის საჭირო, პირველ რიგში რა თქმა უნდა არის ინვესტორების და იქ მცხოვრები ადამიანების ჩართულობა, მაშინ ნაჩქარევად დაამტკიცეს ისე, რომ ჩვენი წინადადება იქაც არ გაითვალისწინეს. ეს არის ყველაფერი, მთელი პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე და ისეთი ლუკმის ჩაკვეჩა, რომლის გადაყლაპვაც არ შეგიძლია. აი მთელი პრობლემაც ამაში არის და ეს უამრავი პრობლემები, რაც ახლა გვიდგას ჩვენ წინ, სწორედ ამის დამსახურება ამავდროულად აბსოლუტურად სწორი არის ის ამბავიც, რომ ძალიან დიდი ნაწილი ადმინისტრაციულ ხარჯებზე მიიმართება. ვერცერთ ევროპულ ქალაქს, რომელსაც რამდენიმე მილიარდი აქვს, მაგალითად ბერლინის ბიუჯეტი შეგიძლიათ ნახოთ რამდენიმე მილიარდიან, და ვერცერთ ვერ ნახავთ, რომ ამხელა ადგილი ეკავოს ადმინისტრაციულ ხარჯებს. ჩვენთან ძირითადი ნაწილი თითქმის ადმინისტრაციულ ხარჯებზე მიდის და წლის ბოლოს რომ შესრულება გვექნება და მომატებული იქნება შესრულება, ესეც ახლა წინასხდომაზე რომ დაამტკიცეს ხელფასების ზრდა, ამის დამსახურება იქნება. და იქაც ყველა საინტერესო რა არის იცით, მაგალით ამდევის პიროს მომემატა ძალიან ბევრი თანხა, ხოლო დაბალით ამდევის პიროს თითქმის არაფერი არ მომატებიათ. თან ეს იმ პირობებში, როდესაც მთავარი არგუმენტი ხელფასების ზრდისა იყო ინფლაცია და როდესაც სახელმწიფო სექტორი, საჯარო სექტორში უფრო მეტი ფულის გაცემა ხდება, უფრო მეტი ფულის ბეჭდვა ხდება, ეს ინფლაციის გამზრდელი რომ არის და ეს კიდე უფრო მეტად რომ გაუარესებს იმ ფულის მწირდომარეობას, რაც ჩვენმა მართლა პროფესიონალმა, მაგრამ რიგითმა სპეციალისტებმა უნდა აიღოს, ეს უნდა ესმოდეს მერიასაც და ეს უნდა ესმოდეს სახელმწიფოსაც. მაგრამ სახელმწიფო პოლიტიკას და მუნიციპალიტეტის პოლიტიკას მიმართულია იქეთკენ, რომ როგორმე მთელი ძალაუფლება მათ ქონდეთ ხელში ჩაგდებული და არ მივაკალონ არავინ, ვისაც კი საღიაზრი გააჩნია ამ თემებთან დაკავშირებით. აი ბატონო რეზა, ხო, გასაგებია, რომ ბიუჯეტი ვერ აითვისა ბათუმის მერიამ, რის შედეგადაც უფრო მეტი უკმაყოფილო ადამიანი ეყოლება ბუნებრივია ქალაქში. მის ინტერესებშიც ხომ ეს არ უნდა შედიოდეს პრინციპში? არა, აქ სხვა რაღაცაა. აი მაგალითად აკაკი მახსენა რამოდენიმე თემა და მასორის სავა ის არ ჭირდება ძალის ხმა უკთახა გააჩნია, რომელსაც ვერ ხარჯავს, სათხედავთ უფრო დიდ და ამ დროს რა ხდება? ამ დროს თქვენ იცით, რომ ბიუჯეტი შედგება როგორც ადგილობრივი შემოსულობები და ასევე აჭარისთავრობის ტრანსფერიც არის და ზუსტად პირდაპირ შემიძლია მე ხა მიმართავ აჭარისთავრობის თავმჯდომარეს, ეს ადამიანები ფულს ვერ ხარჯავს, რომელი მუნიციპალიტეტის ფულს ხარჯავთ, მიეცით იმათ ფული. ამ ესენი ფულს იპარავენ აქ და ამიტომ ვერ ხარჯავენ ფულს და ამის ნათელი მაგალითი არის ნახეთ. შეპესე დამბა, რომელსაც აკაკი მახსენა, ორი საბავშვო ბაღი ბაგრატიონის ქუჩაზე 127 ნომერში და ქათამაძის ქუჩაზე უნდა აეშენებინა საბავშვო ბაღი. და ესეც ვთქვით, თუ რამდენი ბავშვი ელოდება დღეს და რამდენად დეფიციტურია და რამდენად პრობლემური არის ეს საკითხი ბათუმისათვის, ხო? არაფერი, აი ვინმე აგებს პასუხს იმაზე, რომ ათასობით ბავშვი მოლოდინის რეჟიმში არის, ოჯახი მოლოდინის რეჟიმში არის, სამსახურებში ადამიანები ვერ წავლენ, რომ ბავშვი ყავთ სახლში და ვერ მიყავთ საბავშვო ბაღში. ამ დროს ბიუჯეტში ფული გაქვთ და არაკეთილ სინდისიერად ხარჯავ ფულს. შეფესე დამბო, რომელიც ეს ტენდერი მოიგო, არის ქართული ოცნების შემომწირველი, მათი მეგობარი, ახლობელი, როგორც მე ხა მეუბნებიან და ვარკვევ ამ თემას, ერთ-ერთი თანამდებობის პირის კომპანია არის ეს დამბო. ეხა მეორე მნიშვნელოვანი საკითხი. აი მაგალითისთვის, სკვერებზე როცა ვსაუბრობთ, ხო? კონკრეტული მაგალითი და თქვენი ტელევიზიის ერთადაც ვიყავით, ჯერ კიდევ აგვისტოს თვეში, მახინჯავში და თამარის დასახლებაში. იქ ჩვენო მივედით მეორე დღეს მიიყვანეს ტექნიკა, მესამე დღეს რო გავიარე, უკვე ტექნიკა აღარ იყო და ისევე არის მიტოვებული და ერთ მახიჯავრის სკვერი არის ისევე და იქ დაიტპორა სხვა უამრავი პრობლემები შეექმნა. ანუ აქ არის პასუხისმგებლობაზე საუბარი. რა არის ეს პასუხისმგებლობა? როცა შენ ხარ თანამდებობაზე და როცა გააქვს ყველანაირი რესურსი იმის და გააქვს ფული, გააქვს რესურსი, რომ ხედავ, რომ 6 თვე, 7 თვის განმავლობაში კი არა, 2-3 თვის განმავლობაში კომპანია ვერ ასრულებს ვალდებულებებს. აი მაგალითად ერთი მნიშვნელოვანი თემა, მაგალითად სოციალური სახლი და ადამიანები გაასახლეს, მაგალითად ეს არის ორაძილას, არა, შანხაის დასახლებას. ნახე, შანხაის დასახლების გარდა, აი მაგალითად გეუბნებით თამარის დასახლებაში დაიწყეს სოციალური სახლის მშენებლობა. და ორ მისამართზე, მათ შორის ერთი თამარის დასახლებაში, ერთი შემოერთებულ ტერიტორიაზე, კომპანია დაიწყო მუშაობა, რაღაც სამუშაოები ჩაატარა, ავანსის სახით თანხა მიიღო და всё, გაჩერდა. დღემდე აი კომპანიას სამუშაოების 5%-იც არ აქვს შესრულებული.
Da, roata cheia ușe n-a mas, thanam dobu bispiri. Dar atat movit xove. Me samsa xuridan gaușvan, Isa Damiani, akaki berize. Xalxul o arari arici samcaz. Es aris sacartualos meore calaki. Si diditat, da musaclo xvela pritaris uco meore calaki. Da aris am calax, es Damiani, am calaki infrastructura, es Damiani, verga martas. Arici, arac, smetit sodnak, iar vadza gepta ragața, arac, smetit sodnak, imkac mai ici, se ierti ragața, arici, cicovanis, mokuanili, cicovanis, minuan, rau, berize, misi, zma, arici, sakzau departament, cimokan la tebuli, meore zma, arici, kedis municipalitetis, meri, da mesame zma, arici, as, ozda 8 milioane iaux, rijuadze, șabarebuli, am sam zmaze. Hoda aruția n-am xalxma, cățu gamotuale vigața, moi cu ane, vinți ai profesionali, vinți ai am bugetis, it xvaitis, vise ce uzliaro, tilidan, să gamom de adges, gavides, ce am sahta neha gamortul iaris, gare canate bis bodzebi, meme da bășiziz cuțaze, vei țeha infrastructuri, samsa xuri supros, ati cuțaze, odzidat xra milioane, rogac, patono hakati, xeli moțerili, dar rogac am compania zer, rijvaziz macatezem, chicovaniz macatezem, micemuli. Și care e vedem amșul, ai ghet, telefonul, dau reca, dau uthari, ah, am cuceaze, gamortul, ah, problema, ah, problema era. Zina, am ca țariți, am anici zerti, roda uza că mero, mi dicta, mi ta ne, ike da, nim de ni, ah, am as gate, te ben hutianze. Hoda, e gari problema, am musahleba, unda gai gosro. Ce în orientă, sus da samit, sus bugeti și mă uite, da, eha. Mocadrosa, orientă, a ca de berizi, da, de gmini bugeti, smiuț, hmada, da, ucinom, hari. Camerul scuie am băvii, da, îmi scuie. Cine cauva nici? Pentru că am tăiat ceva, umbrăvle sub ispă, asupra zgâblă băda. Tu îți onați cu debi anzali an cargat. Câțile? Marți ce an care gazle vîm? Umbrăvle sub ispă, urmăm să sarazle vîm. Informația asta, sair tot mati azri sarai interesat. Câțile? Ai patru rezo. Rotsa, xedav tram. Canu xorțele bel proiecte bzi an tapa uze bol proiecte bzi aris sau pari. Miris argumente aris am știut cuvâși. Rom companie am năcăs rivalte bule bebi arșia sula. Da, amis nateli magali de co magali tot. Bagnat Ionis Kucha, sarat sram din mețilis ca în malu bași, ikot, șecerebă. Zahalian Marti, uat ari sa aksakme. Tenderi gamoț xada, kompania sa aksu aldebuleba, ro, taicu samușoare. Ho, lagas, vada. Roca, i diri deb, sam argumenti, tramilat zori arist kueni. Roca, kompania, ori tuis ca în malu bași, sami tuis ca în malu bași, ver gisuleb samușoare, stă nahet, kobala zis Kuchaze. Ერთი წელი მიმდინარეობს მშენებლობა, როცა კომპანია შპს გზა ქართული ოცნების შემომწირველი ვერ ასრულებს ვალდებულებას, კეთილი უნდა ინებოს შესაბამისად სამსახურებმა იმდენი თანამშრომელი ყავს, კამი არა აქვს იმდენი იქ ინფრასტრუქტურაში, ხო, უნდა აიღონ და უნდა მივიდნენ და უთხრან, პატუცელო, შენ ვერასო, შენ აფერხებ ჩვენ მექალაქეებისთვის ან ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომ მათ მიიღონ სიკეთე. Და დღეს რო კობალაძის ქუჩიდან დაწყებული da, sătșobi romaris da, uzda otchi sătii ro, eșa dami ane bici sătșobi ți gana. Ama săperchep șen companie, amit o șeuț cu tot, unda mat chelșe culeba. Ho magrama, paralelura troșit cei anurte, ba, eș procesic anum de blobi șe, saba mi se șeșa zulă companie mat ca sătii ro, eș chelșe culeba. Nu, companie așa chau, ide vor chelbi meu, proța, vera sulos, valde bulebaz, sada sunda ik mici ulos. Sada sunda companie tu vera sulos, valde ulos. Ani argumentele tu cine să rocur car. Meni sang, are, așaris xoan bavi, sulhan, arăris ese, aș xoan bavi. Valde bule bebi a tam companie, am adamian. Valde bule barari, arce un biro, ce-i nișnos? Marcoela companie, stanam șomez, nahau, ce-am scris bule, rogorișe momci ruelebi, magali tistui zgetui, dar am nebut, patumis meri asta, ai nahe, șepesi anagma, rodaic, cum șenebruba, sa sporto scolis, inuli sahlista, șesava mis infrastructuri, dar romiatoves, nahe orgzasi, manda, misma dam cu etma companie. Meri, am mucitar, am companii, managerebs, ფინანსურ დირექტორებს და სხვა ადამიანებს ქართულ ოცნებაზე ფული ქონიათ შემოწირული და ყოველ არჩევნებზე ატუზული არიან ქართული ოცნების კარებზე. Ეს ვალდებულება, ვალდებულება კი არა აქვს მოსახლეობასთან, ხალხთან, ბაღისთან, ბაღის აღსაზრდელებთან, აი მშობლებთან, ადამიანებთან, რომლებიც იწვალებენ. ამ ადამიანს აქვს ამ დამბოს დირექტორს ვალდებულება ქართულ ოცნებასთან. Morcha, șepes e gzaz, randa mothon, gzaz mothon, da gzaz, etc. Ceva uciune zevit, cicova, rijuadze stan. Asta și-am dat, da, esi ai sa-ți hobili. Am adamianez, es documenti, sa-i tu tara în acolo, da, imit-o da țara în aseti documenti, suhan. Ormez da 8% țara, au ce suleb. Da, martla, ai, da, ne vot, hoela, ai documentația, gwerze, gauțiot,
Mă nahot care trahteba, ca cum rastcoa, care trahteba nahot. Dar ați scoala zentavaria, dres, aruce, cu un ieterit, mi-a dat ideea că mă uit odoro, auțile, brat, infrastructura, sam sa hota me vicio, o zdaut și sini, mă ulenda, ca cu semen, am kit hobze pasuhs, auți, imediat sunt mă ulen, o zdaut hrisuși, macior, jurnaliste, sa cu elu debi, mă uit din endem, mă uit și minun infrastructura, sam sa huridan, asa e economic, sa finanțul, sam sa huridan, concretul e, kit hobze pasuhe, imitaro, țam niște lovania e, țalian, ca să văd, mosahle obișnuit, s-a uitat de noi, iată, s-a uitat să amintiți bugetul, s-a gândit procesul, S componente outsile beliare, se mitor ce nu da uitat, win gag mouse, te s-a zăcat de oba, unda uitat, s-a gândit, a gria o bază, au cu sau bari, a zăcat gândit cu tahures, tahurul ia practicul la dmeria, da. Ce nu da uitat, win ras a ketip, smeria. Pentru că ho, head of team, rom, miri, miri, hridan, ignorire buliares, sacrebolos, opoziția, da, tu ai să recomandezi, sunt o avea critică, se simi, aritualistine, pe amdros, sadaris, și da, audit, sam sa hore, ma controle beli romelit, sunt sa ubrob de sam se, hiat, tavisi, tascu nebit. Tu gaut informația, rasa că te psa. Țalien, ca tema șehet, principiul și randenim, țalien, ca și echit, ho, condat. Patronul a stat de imasat smindarul, pasul copilului, și da, uite, sunt sahuri, SRR-i merisma controlabili, sunt sahuri, SRR-i merisma controlabili, RTR-i sajaro mohele, sinam duileși, da, uite, când am spus, uite, ori mic nevaga, ketet, ori sacrebulo stand-up controlabili, da, uite, uite, sunt sahuri, romelic, sacrebulo smindar, tu ești informația spira, dar ne, batumis merisma, da, uite, sunt sahuri, zgan, gamu, vithove, oficialul sajaro informația, s-a dat vithovdi, tura recomandație, Gatsemul am zis că am avut și autis am sahuris, da, am avut am recomandație, și sule bis angariș, tumța, sam zuharot, sacrebul de euristui, am informații, gatsem azi uarit cu asta, am tot. Salian, și la tot, cum am avut, da, tu ești, sam martloș, iar arăt sa gatsem da, cu atașa, mi-a pit dabir, mi-a dat gatsem zepi, da, am sau vrut, sam martloș, am denim gatsem cu atleva, ga sa ci vrebuli, ma ce vezi, zalian, beur, sa gatsem da, ca și evit, stil optrom, maxim aur, bolom de mi-u, da, nu ți-a tare, n-ar tavi spulea, am istuist. Primul rând, atunci când auditi sam sahuri, este arătat arăt, ce s-a spălit, mi-a arătat arăt, arăt, ce vrebuli, da, n-am atimeris. Dar ce am vrut să gatsem, auditi, romeli, sa gatsem zepi, oficialul organul, mi-a dat să ne vedem, mi-a dat să ne vedem, ce am vrut să Argamodis, sakme, tan, argi sakme, aketo, tan, sudi sakme, aketo, este, tat, argamo. Rodesat, tenderevši monaci, leops, companie, tenderevši imarđuven, da tu imarđuven, su inme, schoa, mașina, atmobine, benam, tenderez, da, misi, arerti, jurnalist, urigamodzie, bogos, arerti, da, da, on, kicebeli, masalaris, i sa da mi-a nebirčebian, tenderevši, gamarđuven, lebrum, lebic, oficial, urat, ir da, pire, sesko, sađaru informacijaris, šeum, cirvo, da bi arian, kartuli, ocnevis, martuli, partijis, amodro, desarian, da, mirum, lebic, čidrotarian, da, kao širebuli, kartuli, ocnevis, Martul figurăptan. Da s-a bolojam și vigăb timasul, am adam ianevze, am adam ianev și sulebu samușa, ratcom, dar are scargi, mi-a tot rezins, ar fi șina, s-a martle vigăb. Mă gata, tvili si șim tvom, parda ce am o hadadam, plinat gaši, șlo, zdam, pali sistem, račun, cu anași box. Ahal gazda, gogona, si s-o sleșeți, ira imasrom, vigați z business interese vigoic, ta agmočtarom, turme, sinam duleși, am șe sulebe, sa șe sulebe, bit ce ngo, sa sa ce sulebe, sa sa ce am avut o versiune sules, matuie, mi-a dat gmili pe bugetul versiune sules, mă gata. Șe sulebe, usnat și la situația box, e sares, o da zem tavari. Dacă ați avut o turmă, șesule, usamușauze, expertii, dascuna, sala CCR, este argisi, cotuara, e o gardat studiu, ca să-i scădem țara. Ar mai bine, ați scădut, gardat studiu, gardat studiu, da, mi-a scădem țara, e o nevici, rom, este anarce, înceabare, buli, samușauze, ide o gardat studiu, an, scoat soțhali, mițoale, buli, da, țările ar aris, titkos, expertii aris, da, si ne-am deși scoat, ești tu, mi-a smagiu, da, treci, am mai și iarim, tavari problema, ahali cu ce gavu, cu antkargia, cu alam, șeful de da, am mai citat, ortuși, ormule, bigaci, da, nahetron,
რაღაც ახალი შენობა გაკეთდა, ახალი ინფრასტრუქტურული რაღაც სამუშაო ჩატარდა და კედლები დაიბზარა. აღმოჩნდა რომ რაღაცები ვერ გაითვალისწინეს, აღმოჩნდა რომ მიწისქვეშ რაღაც სწორად არ გაუკეთებიათ. Მე ხომ საკრებულოს წევრს არ შემიძლია ვნახო და ჩავიხედო იქ კანალიზაციის მილებში რამდენი დიამეტრიანი მილი არის ჩადებული და ასე შემდეგ. Მე უნდა ვენდობოდე და სისტემა რომ ნორმალად მუშაობდეს, მე უნდა ვენდობოდე იმ ექსპერტებს. Და თუ მე აღმოჩნდა რომ ის ექსპერტები გარდაცვლილები არიან, ბათუმის შემთხვევაში საერთოდ არსთან გვაქვს საქმე და საერთოდ ვერ ხვდებით როგორ არის მოწყობილი ეს სისტემა და ამდენი ხნის განმავლობაში საკრებულოს წევრები ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ეს დამპალი სისტემა გავასუფთავოთ და სწორად დაიწყოს ადამიანებმა მუშაობა. Მე სპეციალად არ ვეხები ხა ზოგიერთი ადამიანის კვალიფიკაციას, იმიტომ რომ ჩემთვის რიგითი ადამიანები არიან და მე ძირითადად ვცდილობ რომ პოლიტიკური თანამდებობის პირებზე მქონდეს შეფასება, მაგრამ მართლაც არის იქაც არის პროფესიონალიზმის დეფიციტი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი კადრები, ახალი ადამიანები შემოვიდეს. ბათუმის მერიას უამრავი პროგრამა აქვს, უამრავ ადამიანს უშვებს საზღვარგარეთ და შემდგომ ეს ადამიანები ჩვენთან მერიაში მათთვის ადგილები არ ინახება ამ განათლებით. ამიტომ მთავარი პრობლემა კიდევ ერთხელ უნდა ჩამოყალიბდეს და თქვათ, ეს არის ის რომ სისტემა არის კორუფციული, ის რომ ჩვენ ვაინიცირებ და ყოველდღეზე ვამბობთ რომ შევქმნათ საგამოძიებო ჯგუფი, შევქმნათ სამუშაო ჯგუფი, რომელიც კორუფციის რისკებზე ისაუბრებს. Მე კონკრეტულ ფაქტებზე არ მაქვს საუბარი, რისკებზე ისაუბრებს, ამ რისკებს გააქროს აქ. Ამის შემდეგ რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება საუბარი და ის არსებული ტენდერების სისტემა რაც დღეს არის, წლების განმავლობაში ეს თავის დროზე ეს კარგი რეფორმა იყო, იმიტომ რომ მანამდე პირდაპირ ხელიდან ხელში აძლევდნენ ფულს, მაგრამ დღეს ამ სისტემამაც დრო მოჭამა. აუცილებელი არის რომ თანამედროვე გამოწვევებს ახალი ასე ვთქვათ იდეებით ხვდებოდეთ და დრო არის ეს სისტემა შეიცვალოს, თორე ადამიანი რომელიც სისხლის სამართლის დამნაშავე იყო 10 წლის შემდეგ ქმნის შპს-ს, შემოდის და ტენდერს იგებს. ეს შეიძლება კაი სისტემა იყოს და ეს ყველაფერი ძვირფასო მოქალაქეო თქვენ ხარჯზე, ხოლმე ვერ წაიყვანთ ბავში, ბავში ეს იმის ხარჯზე რომ ვიღაც კორუმპირებულმა მოიგო ტენდერი და ვიღაც კორუმპირებულმა მოაგებინა მას ტენდერი, ის რომ თქვენ მანქანა თქვენი ავტომობილი სადღაც ურმულში ჩავარდება ეს იმის გამო რომ უხარისხოდ შეასრულეს სამუშაოები და ეს იმის გამო რომ თავრობა იბარებდა სამუშაოებს რომელსაც გარდაცვლილი ადამიანები აწერდნენ ხელს. ამიტომ დრო ყველა გამოფხიზდეთ და თითოეული თქვენ განის თითოეული ბათუმელის ვალი არისო ადგილობრივი თვითმმართველობის საქმეების გადაწყვეტაში იღებთ აქტიურ მონაწილეობას. ჩვენ ამ მხრივ მაქსიმალურად მოგცემთ ყველანაირ ინფორმაციას და ყოველჯერზე ყოველდღიურად ვაქვეყნებ ყოველდღე ნებისმიერ ინფორმაციას რაც თქვენთვის იქნება საინტერესო. მთავარი არის თქვენი ჩართულობა და თქვენი აქტიურობა. დაარჩეს ერთად ყველაფერს შევცვლით. კეთილი, აი ჩვენ აქვს მონაცემები ბოლო 10 თვის და მართლაც ხო დოკუმენტში მშრალი ციფრები არის. Realoba როგორი არის ქალაქში, როცა ბიუჯეტის 60% არის აუთვისებული. Realobas გეტყვით მაგალითად ბარცხანის ხიდი, ბარცხანის ხიდი თულება ამ შესრულებაში დასრულებულად. მაგრამ კომპანია ჯერ კიდევ არ წარმოუდგენია დოკუმენტაცია, რითიც შეიძლება რომ ნამდვილად შეასრულოს. სინამდვილეში ბარცხანის ხიდს თუ ნახავთ ეს რბილად რო ვთქვა ბარცხანის ხიდი მიდაბარე ბარცხანის ხიდი კამტარიანო გოგოლის ხიდი რო ვთქვა და თითქმის არაფერი არ გაკეთებულა და ყველაზე მთავარი რა არის იცით ამ შესრულებაში ვიცით ვინ არ წარმოადგენა დოკუმენტები ადამიანებმა რომლებიც პასუხისგებელი არიან შესრულებული სამუშაოების ხარისხზე მაგალითად ესე იგი საცხოვრებელი სახლების მშენებლობა სარეაბილიტაციო საკონსტრუქციო სამუშაოების ტექნიკური ზედამხედველობა ვინც გამოიმარჯვა ამ ტენდერში იმ ადამიანებს არ წარმოუდგენია ჯერ დოკუმენტები ვინც გამოიმარჯვა ქუჩის კაპიტალური რეაბილიტაციის და მშენებლობის სამუშაოების ტექნიკურ ზედამხედველობაში კომპანიას არ წარმოუდგენია დოკუმენტები მის უსო თანხამი იყოს ეხა ადამიანები რომლებსაც მერიაში არ შეუძლია დოკუმენტაციის წარდგენა რომ მათ ინტერესია თანხამი იყოს უნდა დაუჯერო მე რომ მათ შეამოწმეს ეს სამუშაოები და ეს კარგია თქვენს დოკუმენტები არ აქვს წარდგენილი, რა ეჭვები შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ან ამ ხალხმა არ შეასრულა ეს სამუშაო და არ გააკეთეს, ან შესაძლოა ითქვას რომ ბარცხანის ხიდზე არის საუბარი, უფრო სწორად ქალაქის შემოსასვლელ ხიდს გულის ხომ თუ ბარცხანის ხიდს გულის ხომ ავარიული არის ეს ხიდი. რა თქმა უნდა, მაგრამ აქვს ჩვენ გეუბნება რომ ბარცხანის ხიდი გაკეთებული არის, უბრალოდ დოკუმენტაცია არ წარმოადგენს და არის ამის მიზეზი. ახლა ბოდიშ დავამთავრებ შეერევას. ნახეთ, აქ მთელი პრობლემა ამაში არის, რომ ამ ბიუჯეტის შესრულებაში, როდესაც ჩვენ ხედავთ ამ ინფორმაციას, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ისე დაწერილი დოკუმენტი, როგორც უნდა იწერებოდეს ნამდვილად შესრულება, ეს უნდა იყოს გასაგები, მაქსიმალურად ჩახლართული არის, რომ ადამიანს, რომელიც არ არის პროფესიით ფინანსისტი, მაგალითად, გაუჭირდეს ამ დოკუმენტის წაკითხვა, ეხლა საკრებულოს წევრი ამ პრინციპით არ მიიღება, რომ ადამიანს ფინანსისტი უნდა იყოს, ამიტომ ბევრ შეიძლება ეს უჭირს. მოქალაქეს მითუმეტეს ადაპტირებული ვარიანტი არ კეთდება, მაგრამ ჩვენ აქაც ვნახულობთ, მათ ჩახლართულ დოკუმენტებში ვნახულობთ, რომ პრობლემა გაცილებით უფრო მძაფრი არის და გაცილებით უფრო დიდი არის, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ეს შესრულებას და ეს ციფრები არის
Sinamhare, pasadim, ho, da, es, aris, albitris, es, ce, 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 Golis cuțaze, milionul bitlari, da, am colaperze, vinaris tuicit, pasuhuis gebel. Pasuhuis gebel, iaris, leva dolize ruzi, ce-mi zguerdit, sacrebulus, euro. Ai imis ojahis, companii, iaris, pasuhuis gebel, dacă vis mothoven, ca leva smothoven, ames, ver mothoven, ho, haris, matoni, vizualis, vizualul chance roma. Ho, are pe asta, da, da, gesta, gala, mazesta, nu la gaza, pasa durat, ca ake testa, gogolis cu ceaze, agar gaiule bauque, cebi, sa e tot amortizire bulia, da, pe la zentavari, pe la zentavari, barțhan, gogolis cu ceaze, leva, dolizis compania, chiar asulem, s-a mușat, s-a huțliani, va dar o acro, gamua, s-a rozic, s-a mușat, vida, șețualul, s-a ce s-a sulelia. Ara, mis, ce ni-ți scris, compania sulem, da, am atebit pus harjaut kidev. Compania schivere ubreba, vatoni, aga, giberize, umidida, samușa obișnuia sulă. Ce ani, șepe se batu mi scalia, că te psic, samușa obișnuia. Zogadat, e scoala peri, absolut, da, e sal spurțel de șe sulă bulli biuget. Rasa se se nișia sulă. Da, ai purțel de troța vera sulă biuget, calakis merma unda dai hurokudi, dați ahuide da, iar tu gândi amere, ceabnele, ceaburul mine, biani mancanitari, ci gândi imitiar. Oare sunt gomare, batu, sunt hanici, traris, milionul bitlar, scargeau, batumis, sa sa plăbi, șenahua, șenahua și dec administrația, scargeau și. Sinam dușit, resne, bismieri, batumer, cum ertmare, au sardai, ci los magram, nu bunebri, am bavuiaris, romi, udes, batumis, sa plăbi, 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 sa Holdam, holod, batoni biznes, dat suada, batoni biznes, pulis, gada, ce ne s-a arătat, sunt nișul ansim, tot batoni biznes, matșoris, cartul este nevoit, dihane, gada, mogu obora, sarcenat, da, sarto, armoic, it-haus, amadam, ianes, romlebi, sahla, uitom, misi sahel, tavat, gmirobe, ščardian, ščardepši. Ketile, matloba, batoni reza, bolus, romševa, ceamoto, cu ce am sau prop, hșira, zalea, hșira, accent, de bit, cu Rom, tweet-martveloba, ceaiketa. Dar tu când stii lopt, schoda schoda informații, mă povebas, s-a geroț erilebis, sahit. Ai ramdinat ca act, spasuhebi? Ha, spasuhebi, ai ertuit cu ea, cu ceaiketa. Dar atunci, în debat, s-a grebulos deputat, som s-a gero informația, cam uit hot, ce sunt la tuara, e sata e proiect. Ei, atunci, în debat, e mitoro, realul ăla, angarișev, rogurța examnia, dar rogurța ketebe, pactiaris, da, head-out-ro, e angarișev, da, e sa e tot, angarișev, sa sahara ketebe. Mimochil web s-a găteve nu cu e, mimochil web ze gada uiden, batumis meriași, meri s-a e tot distanțile buliare, s-a grebulos can, distanțile buliare, opoziții scan, dar mem goni, dro, dadga, imisroc, la perihiat, la paragot, imitoro, aramartu, a kaki berize, trese hai, sadamiani, amovice, mimagram, amovice, imitoro, isaris, pasuhis gebel. Kalakis meri, aris pasuhis gebel. Kalakis mirma, romelic. Movida, ara, miurne, kaci, romelca ce uzli, ara, kaca, ara, movida, ușișlo, evident, zalovan, kudidan, sodidan, imra, structuridan, romelic, kadmovita, na, meriaș, meriaș, haos, mas, misi, tana, opi, romelic, zista, mușaos, ara, imazero, biugeti, și asrulos, ara, imazero, infrastructura, moace, strigos, ara, med, viras, picrops, vin sadra, saketeps, sad ce ileba, atkati, gake, tunda, pulimotehon, sad ce ileba, realurad, mati, business interese, bigaim, haron, rasia, kalakis, mers,
თავმოყარე მერი რომ იყოს და თავმოყარეობა რო კონდეს ამ დოკუმენტს კი არ შემოიტანდა და ქალაქის თავმოყარე მერი ბათუმის მერი ძველ ბათუმში რო გავიბლიდი წარმო მე წარმოდგენა არ მაქვს ამ ადამიანს მე არ ვიცი ბათუმელიაო რო ამბობენ ხო გავიგე რო ბათუმელია მაგრამ არც ხო არ უცხოვრია ამას ამ ქალაქის მე მგონი სიყვარული იმიტომ რომ პარკში სადაც შენ გაიზარდე და დაიბადე და შუქი რო გამოირთვება 6 თვის განმავლობაში და ვერ ჩართავ Cucașii rogamă hoada, marta kisers moite, sadamiane bida, amhela sacobe bida, ubedure bada, milioane bitlari, biuge ceva, nu, dai huro, kudida, unde ți ahuide, esarista, dai hura, batmuiz meria, diah, dai hura, magaliti suiz bolus, rad, gamovit hoe, gamovit hoe, informația, helpasebze, samiuline boharjebze, da, ai rauici, mi-ai aruici, am document, albat, ne same clasele, bauci, ar dați erda. Helpasebze informația, gap, ce perhebara, cu samus, da tot. Citon, igeve, magnași, igeve, vinarian, este Adamianem. Ce era, v-am băut o gaumartavia, este procesul se vede, calaci, aris, upatronut, mit o lebuli, da, am denia ta se Adamiani o cosmeria si, da, sa kmebuli. Da, ertic, mi dau tkoa, hșira, da, am băut, da, ertic, tema, autobuse, bis, te sakit, hit, aris, da, li-am mokret, mi tkoi. Ce era, autobuse, idulul tău, sfata șoris, mi dau tkoa, batumele, autobuse, idua. Arușuel, autobusul შეიძლება იყიდო მოიყვანო და გაგიჩერდეს აღმაშენებლის ქუჩაზე საცობში საათობით და ვერ მოემსახუროს ნორმალურად ადამიანებს და ამ ავტობუსების შესყიდვაშიც ფული აქვს დაახლოებით 7 მილიონი დარჩენილი ვერ ყიდულობენ ჯერჯერობით მადლობა ბატონებო იმისთვის რომ დაპასხობდით ჩემ შეკითხვებს მე აქვე დავამატებ იმას რომ ბათუმის მერია რომ მოქალაქეებისთვის და საზოგადოებისთვის დაიხურა ალბათ ამას ყველაზე კარგად გრძნობს ჩვენი მაყურებელი რადგან ისინი ჩვენს პირდაპირ ეთერებში არ მონაწილეობენ და დამოუკიდებელ მედია საშუალებას ყოველ ჯერზე შეთავაზების მიუხედავად აიგნორებენ Ახლა ჩვენს ეთერში რეკლამისტურად დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით სხვა სტუმართან სხვა თემაზე ვაგრძელებთ საუბარს არ გადართოთ.